ეს ქალაქი არ არის დეპუტატების, ეს ქალაქია იმ ხალხის, რომელმაც ჩვენ დობა გამოგვიცხადა. ეს განცხადება საკრებულოს მაჟორიტარმა დეპუტატმა ნატო ქათამაძემ ტელეკომპანია რიონის ტოკშოუში ობიექტურ აზრში გააკეთა. მან პირდაპირ ეთერში კონკრეტული პირების ფინანსურ ინტერესებზე ისაუბრა. ტოკშოუში რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებმა ქუთაისის საკრებულოს წევრები მოსახლეობის მხრიდან მიღებული პასუხისმგებლობის უგულებელ ყოფაში დაადანაშაულა. ამასთანავე განმარტა, რომ დეპუტატების საკმაოდ მაღალი ხალფასის გაზდა დანამატებს ეგანაკვეთურ სამუშაო შესრულებაში ეხებენ. რეალურად კი უმეტესობა სამსახურში მთელი დღის მანძილზე არ მიდის. რადგანაც ის იყო საკრებულოს წევრი და დედამისს ჰქონდა ეს ფირმა, მან გაასხვისა და გაასხვისა მოსკოვში მოქმედ ბიზნესმენზე. მოვიკითხე, ვინ იყო ის მოქმედი ბიზნესმენი და აღმოჩნდა გოჩა შარაბიძე, მისი კარის მეზობელი, გია შარაბიძის შვილი. ეს ის გია შარაბიძია, რომლის ვიცემერობის დროსაც მოხდა შეპესე იმისთვის ნანა გაგუასთვის ინფარქტის გადაცემა და ეს ის გია შარაბიძია, რომელიც ჩოთა მურღულია დასუსტებების სამსახურში უფროსის მოადგილე დანიშნა და პლუს ამას ეს ის გია შარაბიძია, რომელიც პატრიოტ ალიანსის გოჩა თევდორაძის მარჯვენა ხელია. შემდეგ მეორე მეწილე მეუბნება, რომ მე გავასხვისე კახაბ რეგაძეზე, ელიტ ელექტრონისის ქსელის წარმომადგენელი ყოფილა. ანუ და როგორც მე მახსოვს, ამ ელიტ ელექტრონისის წარმომადგენელს ჩვენ მეორე სანაცვლო ფართის ანალოგიური სხვაგან მივეცით გაჩერებაზე რუსთაველზე, რომ იყო თუ არ ცდები. ანუ რა გამოდის? გამოდის ის, რომ წინა ხელისუფლებამ რომ შეცდომები დაუშვა, წინა ხელისუფლებამ რომ უკანონოდ გაასხვისა, ჩვენი ხელისუფლება ამ ყველაფერს აправებს.